რა შემთხვევაში შეაჩერებს ევროკავშირის საქართველოსთან უვიზო მიმოსვლას. ბრიუსელში ევროკავშირის საბჭოს დღევანდელ სხდომაზე ქართული ოცნების ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებსა და საპასუხო ზომებზე იმსჯელეს. საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების საკითხებში კაია კალასმა პრესკონფერენცია გამართა და თქვა, რომ ქართულ ოცნებას გარკვეული პირობების შესასრულებლად ვადა აგვისტოს ბოლომდე აქვს. წინააღმდეგ შემთხვევაში ევროკავშირი საქართველოსთან ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს გადახედავს. როგორც კალასმა ჟურნალისტებთან თქვა, ქართული ოცნების ბოლოდროინდელი პოლიტიკის საპასუხოდ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხთან ერთად ასოცირების ხელშეკრულების შეჩერება და სანქციები განიხილება. The assault on democracy by Georgian Dream is growing more severe. თავდასხმა დემოკრატიაზე ქართული ოცნების მხრიდან უფრო მძიმე ხდება. დღეს ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებმა სხვადასხვა ვარიანტებზე იმსჯელეს, თუ რისი გაკეთება შეგვიძლია დამატებით. ეს მოიცავს უვიზო რეჟიმის შეჩერებას, ასოცირების შეთანხმებას და სანქციებს. საქართველოს დემოკრატიული უყუსლა მძიმე შედეგის მომტანი იქნება. საქართველოსთან უვიზო რეჟიმი ამოქმედებული გვაქვს 2017 წლიდან. ეს უდიდესი ბენეფიტია, რომელსაც ევროკავშირი სხვა ქვეყნებს აძლევს. აქედან გამომდინარე გვაქვს რეკომენდაციები, რომლებიც მიემართება საქართველოს უვიზო რეჟიმის შეჩერების მექანიზმის მეშვიდე პაკეტში. სრულად არ წავიკითხავ, თუმცა ერთ-ერთი ვალდებულება, რომლის შესრულებაც საქართველოს მთავრობას ეკისრება, არის ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვა, მათ შორის შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების დაცვა. ეს მხოლოდ ერთი პუნქტია, ასეთი კიდევ 8 პუნქტია მოცემული, ასე რომ მათ ვადა 31 აგვისტომდე აქვს, რომ ვალდებულებები შესრულდეს. ამის შემდეგ საკითხავია, როგორ ვიმოქმედებთ ჩვენ, თუ ეს რეკომენდაციები არ შესრულდება. როცა ჩვენ გვესმის, რომ 7 ოპოზიციონერი ლიდერი რვიდან ციხეში ჩასვეს, ეს ამ პუნქტთან შესაბამისობაში არ მოდის. ჩვენ არ გვინდა ვატკინოთ ქართულ ხალხს და წავართვათ მათ უვიზო რეჟიმი, მაგრამ ამავდროულად ეს ნდობის საკითხია და თუ კი ეს ბონუსია და ეს ბონუსი აქვს ქვეყანას, რომელიც არ ასრულებს ვალდებულებებს, ეს აჩვენებს, რომ ისინი არ უდგებიან ამ საკითხს სერიოზულად. ევროკავშირის 5 ქვეყანა ჩეხეთი, ესტონეთი, გერმანია, ლატვია და ლიეტუვა ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას ემხრობა, თუმცა მხოლოდ შერჩეული ქართველი ოფიციალური პირებისთვის. ამ საკითხთან დაკავშირებით 5 ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებმა საბჭოს დაწყებამდე კაია კალას, გაფართოების საკითხებში ევროკომისარს მარტა კოსსა და ევროკომისარს შინაგან საქმეთა და მიგრაციის საკითხებში მაგნუს ბრუნერს წერილით მიმართა. მიმართვაში ნათქვამი იყო, რომ ვინაიდან საქართველოში არსებული მდგომარეობის გაუარესება ევროკავშირის შემდგომ ერთობლივ მოქმედებას საჭიროებს, საგარეო მინისტრების საბჭოს სხდომაზე კომისიას წარადგინოს კონკრეტული ვადა, რომლისთვისაც საქართველოსთან დაკავშირებული რეკომენდაციები განახლდება. ქართველი ოფიციალური პირებისთვის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას ემხრობა პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი რადისლავ სიკორსკიც. კომუნისტური წყობის დროს დავიბადე. ეს იყო ავტორიტარული რეჟიმი, რომელიც დროგამოშვებით გვაძლევდა შანსს ქვეყნის გარეთ გავსულიყავით და იმ დროს ჩვენ მადლობელი ვიყავით ისეთი ქვეყნების, როგორიცაა ავსტრია, შვედეთი, დასავლეთ ბერლინი, რომლებიც საშუალებას გვაძლევდა უვიზოდ შესვლის. ეს იყო ჩვენი ფანჯარა მსოფლიოში. ასე რომ ჩვენ ვფიქრობთ, შეზღუდვები უნდა დაწესდეს მათზე, ვინც პასუხისმგებლები არიან რეპრესიებზე და არა ქართველ ხალხზე. ვიზა ლიბერალიზაციის შესაძლო შეჩერებას უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი. პაპუაშვილი უვიზო მიმოსვლის შეჩერებას მუქარად აღიქვამს და ბრიუსელის დემოკრატიას ადამიანის უფლებების პატივისცემის გზაზე დაბრუნებისკენ მოუწოდებს. დაჩეხმა ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით მუქარას, რომელიც ასევე მოისმინეთ ქალბატონი კალასის მხრიდან. შეგახსენებთ, რომ მანამდე მიღებული გადაწყვეტილება დიპლომატიური და სამსახური პასპორტებისთან სავიზო მიმოსვლის შემოღებაზე, ეს არის დარღვევა 2010 წლის ხელშეკრულების, რომელზეც მე ერთხელ განვაცხადე და ხედავთ, რომ ვერც კი შეეწინააღმდეგა ამას, ვერც ევროკავშირის წარმომადგენლობა, ვერც ბრიუსელიდან რომელიმე ჩინოვნიკი. ვინაიდან ეს არის ღია, აშკარა, უხეში დარღვევა საერთაშორისო ხელშეკრულებისა, რომელიც 2010 წელს არის დადებული. ამიტომ ასეთ ნაბიჯებზე როცა მიდის ბრიუსელის და მისი ჩინოვნიკები, რომ საერთაშორისო სამართლის ნორმები დაარღვიონ, სხვებს როცა ედავებიან და ამ დროს თვითონ არღვევენ საერთაშორისო ხელშეკრულებას საქართველოსთან, რა თქმა უნდა, ახლა ამის ფონზე მსგავსი მუქარები და ამ ტონით საუბარი დამოუკიდებელ ხალხთან არ არის გასაკვირი. ბრიუსელში საგარეო საქმეთა საბჭოს დაწყებამდე საქართველოს მეხუთე პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა კაია კალას წერილი გაუგზავნა და ქართული ოცნების ქმედებებზე მკაფიო რეაგირებისკენ მოუწოდა. წერილში ნათქვამი იყო, რომ თუ ევროკავშირი მკაფიოდ ერთიანად და კონკრეტული შედეგებით რეაგირებას ვერ მოახდენს, იგი არა მხოლოდ დაკარგავს საქართველოს როგორც სტრატეგიულ პარტნიორს, არამედ შექმნის სახიფათო პრეცედენტს, როცა ევროპის მეზობლად დემოკრატიის უკუსვლასა და რუსეთის ჩარევას არავინ დაუპირისპირდება.